ნახეთ. მაიცა. მაიცა. კარგა. ხო. კარგა. აი წავა. მერე შენ დარწმუნებული ხარ რომ ეგ ნაღდათ ოქროა? თუ იქნება შეგვემოწმებინა, ა? ვა. მატყუებ? არა, როგორ გიკადრებათ? არა. მერე რო არ დაგვიწყო რა, ოქრო არის. მაიცა, რა შვები? მე მაგას ვიკადრებ? ხედავ შენ? დათო! რა უნდა? შენ რაში გადაუხადე მამაჩემს ფული? ვიცი მწიოთა რა, თავი წამლებს მასმევდა. მერე? მაშინ კარგად გავხდი. ეხლა ისევ ცუდად ვარ. ჩემი ფული უკან მინდა. ფული არა გაქვს, ეს იყოს. მერე ეს რომ 10 ჯერ 80 მანეთი ღირს. ასე რა? ჯა, ვერ ხვდები? მაგრამ თქვენ რომ კაცი მოატყუეთ? ვინ მოატყუა? ვინდა მამა შენმა მოდარჩენო. ეგ რომ არ მორჩენილიყო. ფულის გადამხდელი იყო. არ ეტყობა ვინც არის. ხო ცუდად არის. დიახ. ეგ რომ ცუდად იყოს წამლებისთვის მოვიდო და ფულისთვის კი არა. არ მინდა თქვენი წამალი. არ მინდა ძმაო, არ მინდა თავი გამანებეთ რა. კარგად ხარ არა? მე ხო სამოწყობოში უნდა დავტვეთ, ესე რაც უნდა ვიმკურნალო. მორჩა. რა ქნას? აბა არ უნდა მიხედოს თავისას, არ უნდა იმკურნალოს. რა არის იცით ქალბატონო, მე ძალიან მიყვარს ასე რომ მოხდა. ჯერ არ ყოფილა შემთხვევა რომ მაგის წამალი ავადმყოფს არ მოხდენოდა. რა ყოფილა მე არ ვიცი. გეობრებით ცუდად ვარ რა. შენ. რა ქვია? ჟორა. დაგვარი ხარ ჟორაჯა. მუხრას კი. წავედი ჩვენ. მუხრას? რა ამბავია? დადე ეგ ჯვარი მაგიდაზე. თორე ამოგაძრობ მაგ ხუთს. თქვენ მთელი ოჯახი აფთერისტები ყოფილხართ. რატომ ილანძღებით ქალბატონო? ხომ გაქვთ ეგ ჯვარი? წაიღე და მიბრძანდით აქედან. რა უნდა წაიღო? დადე მეთქი. დადე მაგიდაზე. ამე ჩემი ფული ხარ ავიღო? ჰა? რა გითხარიმე შენ? არ გესმის? დათო, მოშორდი ახლარი აქედან. გამიმეორე ოთახში. შენ უფროსების საქმეში რა ზერელი? გადი რა გითხარიმე? ნუ ნერვიულობ ქალბატონო, ჩვენ ახლა მივდივართ. წავედით. მაიცა, შვილო, მაიცა, წავედით. მაიცა, ჰა! ეს რა ქნა? ესეთი უძნელი ბავშვი არ მინახია რა. ეს რა არის? რა ამბავია, რა ხდება აქ? ადამიანი არ უნდა მოაცვენოთ. აჰა ძეწყვე. ჯვარი ჩვენთან დარჩება.